გამარჯობათ. ჩვენ დღეს განვიხილავთ კომპანია SBT Japan-ის ოფიციალურ ვებგვერდს. იმ მომხმარებლისთვის, ვინც დაინტერესებულია კომპანია SBT Japan-ით, დაინტერესებს რეალურად ჩვენი სტოკი, რომელიც დღესდღეობით შეადგენს 30,000 ავტომობილზე მეტს, საჭიროა შემდეგ გაიარეს ავტორიზირება ჩვენ საიტზე. იმ მომხმარებლისთვის, ვისაც რეგისტრაცია გავლილი აქვს ჩვენ საიტზე, ძალიან მარტივი არის. Unda შევიდეთ grapa login-ში და უწერთ ჩვენს mails შემდეგს. Შემდეგ mails. Ჩვენი პასვორდით მოცემულ grapa-ში. Და ვაჭერთ logins. Იმ მომხმარებლისთვის, ვინც არ არის დარეგისტრირებული ჩვენ საიტზე, unda gadavides grapa-ში signup. Sadat ჩვენ უნდა ჩავწეროთ ჩვენი პირადი მეილი, რომელთან სარგებლობთ. ჩვენ შემთხვევაში იქნება ეს მეილი. Და დავაჭერთ Relax Register Now. Ამის შემდეგ ჩვენ გამოგვივარდება grapa, რაც ჩვენ გვატყობინებს იმის შესახებ, რომ ჩვენ პირად mail-ზე მოვიდა წერილი, სადაც მითითებული იქნება ლინკი, რომელიც უნდა გადავიდეთ. ნახოთ ჩვენი პირადი grapa, განვაახლოთ. დიახ, მართლაც არის წერილი მოსული SBT Japan-დან. კომპანია Miles საწყობინებლად და მომხმარებლისთვის, ვინც დარეგისტრირებული არის Mail Rus-თან, უმეტეს შემთხვევაში წერილები მოდის სპამში. ამიტომ შეამოწმეთ სპამის ბარამ. ჩვენ შემთხვევაში მოვიდა ინბოქსებში. გადავდივართ ლინკზე. აი ეს ლინკი არის. დავაკლიკებთ ამ ლინკს და გამოგვივა ესეთი grapa. Sadat ჩვენ უნდა ჩავწეროთ ჩვენი პირადი ინფორმაცია. ჩავწერთ ჩემსაც. ეს grapa ატყობინებს იმის შესახებ, თქვენ ხართ დილერი, თუ ხართ კერძო პირი, აქ უთითებს აქ ქვეყანას, საქართველო, ჩვენ შემთხვევაში პორტი, აპროპირებული პორტი, სადაც თქვენ გინდათ მომავალში მიიღოთ თქვენი ავტომობილები. და პასვორდი. Vimeurept passwords. Da, ucert telefonis numers. Ჩვენს pirat telefonis numers. Romlitats umetesat sargeblobt. Ak aris moinchebuli grapa, sadats sasurvel ავტომობილის საჭი არის, სადაც შეგიძლიათ მიუთითოთ უფრო სწორად. შეგიძლიათ ორივე მიუთითოთ, ჩემ შემთხვევაში ორივეს მიუთითებ. და ხილაკი, სადაც უნდა დავთანხმდეთ ყველა პირობებს, რომლებიც კომპანია SBT გვიყენებს. ვაჭერთ ხილაკ Registers. და გამოდის grapa, სადაც თქვენ უნდა მიუთითოთ საიდან გაიგეთ კომპანიის შესახებ. Უმეტეს შემთხვევაში ბევრი წერს რომ ჩვენი მეგობრიდან, ბევრი წერს რომ დილერებისგან. თქვენ შემთხვევაში ეს ინდივიდუალური არის, შეგიძლიათ მიუთითოთ ნებისმიერი და დააჭიროთ submit. ამის შემდეგ ჩვენ ვნახავთ რომ ამოვიდა grapa. Welcome to SBT Japan. ეს წერილი გვატყობინებს იმის შესახებ, რომ ჩვენ უკვე რეგისტრირებული ვართ კომპანია SBT Japan-ის ვებგვერდზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ კიდევ უნდა გადავიდეთ ჩვენს mail-ზე, სადაც საბოლოო საფინალო წერილი მოვიდოდა, აი უკვე ის მოსული არის. სადაც იქნება ჩვენი პირადი ნომერი მონიჭებული. Ai vedeți, aici არის user ID და paroli არის მითითებული.
Anu, ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ დროს შევიდეთ ჩვენი მეილით, user ID-ით და ჩვენი password-ით ეს კომპანია SPT Japan-ის ვებ გვერდზე. Ამით ჩვენი დღევანდელი ვიდეო როლიკი დასრულებულია. Შემდეგი განიხილება მომავალში.